მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ჩვენი ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. როგორი კვირა გელოდებათ? ტაროს გავშლი სქემის მიხედვით. და ამ სქემაზე იქნება განლაგებული 6 შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. როგორ ხედავს ტარო მთელი კვირის პოზიტიურობას თუ ნეგატიურობას? როგორ ხედავს ტარო მთელი კვირის პოზიტიურობას და ნეგატიურობას? მეორე შეკითხვა. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა კვირის განმავლობაში. მესამე. სიტუაცია, რომელიც გელოდებათ, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ ამ კვირაში. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? მეხუთე, ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან. როგორი იქნება მთელი კვირის განმავლობაში? და მეექვსე, კვირის ბოლო, თქვენი კმაყოფილება კვირით. მოდით ავნახოთ. რა ინფორმაციას მოგვაწოდებს ტაროს კარტი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირადი ჩართვები. ვნახოთ, ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა შეიძლება ისე რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და ისეთ დროს გამოგადგეთ ეს ინფორმაცია, რომ აი გაგახსენდებათ მერე, აი ტაროსგან რომ მივიღეთ ინფორმაცია, ეს ის არისო. ასე რომ შეიარაღდით და გაფრთხილდით ამ ინფორმაციით. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო მთელი კვირის პოზიტიურობას და ნეგატიურობას? ესე იგი ზოგადად მთელ კვირას როგორ ხედავს თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში ტაროს კარტი როგორ ხედავს? როგორ ხედავს? ეს რა არის? ეს არის რაღაცა მომენტალური, ისეთი ძალიან ძლიერი წარმატება, გამარჯვება რაღაცა საქმეში. ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო. მაგრამ ეს კარტი ამავე დროს არის რამდენადაც სწრაფი წარმატება და რამდენადაც სწრაფი ემოციური აღელვება. კარგი, კარგი აღელვება. იმდენად შეიძლება ვარდნა გამოიწვიოს, როგორ გითხრათ, გაწონასწორება. ხომ გახსოვთ, ამაზე მისაუბრია კიდევაც სამყაროს დაუწერელი კანონი. გაწონასწორებულობა შეინარჩუნეთ, გესმით? დიდ სიხარულშიც კი, თქვენ წარმოიდგინეთ, დიდ წარმატებაშიც უნდა შეინარჩუნოთ გაწონასწორებულობა. ვინაიდან ცხოვრება კიბია, მოგეხსენებათ, ვინც ადის, ის ჩადის კიდევაც და ამ დროს არ დაგავიწყდეთ აი ესეთი მოსაუდნელი ჩასვლა. შემდეგ მეორე, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა კვირის განმავლობაში. ვნახოთ თქვენი ემოციური მდგომარეობა კვირის განმავლობაში. ნახოთ, აი ნახეთ. რაღაც ახალი, ახალს ნახ, დაინახავთ, რაღაც ახალი ხედვა, თითქოს რაც ამდენ ხანს არ შეგიმჩნევიათ, რაც ამდენ ხანს არ ქონიათ, აი ესეთი წვდომა, აი ამ რაღაცა კარგთან, ამ შეუცნობელთან, რაღაცა სასწაული. შეიძლება თქვათ, რომ აი მეორედ დავიბადე. რაღაცა კარგი ხდება ამ კვირაში თქვენთვის. შემდეგ, მესამე სიტუაცია, რომელიც გელოდებათ ამ კვირაში. აბა ვნახოთ, სიტუაცია, რომელიც გელოდებათ ამ კვირაში. რა სიტუაცია ჩქარობს თქვენკენ? ეს არის ბედის ბორბალი. მე მინდა გითხრათ, აი ვინც ახლა მიყურებს, ხო? მე მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად მე გისურვებდით, რომ ასრულდეს აი ეს ინფორმაცია. სამი კარტი ზედიზედ ამოვიდა თქვენთვის. და შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. თქვენ ამოირჩიეთ ეს ვიდეო, კონკრეტულად ეს ვიდეო, ხო? ესე იგი თქვენია დიდი ალბათობით. და თქვენ გეკუთვნით ეს ინფორმაცია. შემდეგ ვაგრძელებ. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია?
რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? ეს იქნება დიდი წარმატების დასაწყისი. დიდი წარმატების ეს კვირა. ამ კვირაში რაღაცა გაირკვევა თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა დიდი ბედნიერების საწყისია ეს კვირა. შემდეგ ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან. მოდით აბავნახოთ ახლა ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან. როგორი იქნება ამ კვირაში? აბავნახოთ. ნახოთ, ცოტა არ იყოს ვღელავ. ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან. ძალიან მშვიდობიანი, ძალიან სიყვარულიანი. აი ჰარმონიაში ხართ. ჰარმონიაში. ესეც, ესე იგი ეს მერამდენე არკანია უკვე. მეხუთი არკანი და მეექვსე კვირის ბოლო თქვენი კმაყოფილება ამ ყველაფრიდან გამომდინარე. მოდით ვნახოთ თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება ხალხო, ასეთი რაღაცა არ მახსოვს, ასეთი გაშლა თავიდან ბოლომდე. თქვენ ხართ ბედნიერი, თქვენ ხართ კმაყოფილი. ეს არის თავური დამხვევი. ეს არის თავური დამხვევი კმაყოფილება, როცა უცბად რომ დაატყდება ადამიანს თავს. ხომ გესმით? აი ისეთი წარმატება ჩანს, ისეთი რომ მეტი არ შეიძლება, უნდა გაჩვენოთ თავიდან ბოლომდე. აი ესე გამოიყურება, ჩემოკარგებო. თქვენთვის გაშლილია ეს ოშო ძენტაროს ეს აი ეს რაც არის ეს ინფორმაცია ხალხო, ერთმანეთზე უკეთესი სასწაული, სასწაული ეს არის. აი თქვენს თვალწინ ვიღებდი ხო თითოეულ არგანს? თითოეულ არგანს გაჩვენებდით და აი ესე ვიღებდი და ისევ დებდი მერე. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება. და აი პირდაპირ ისე ვარ, აი აფორიათებული ასეთი კარგი ინფორმაციისგან და შეიძლება ითქვას გაბედნიერებულიც, იმიტომ რომ მე მინდა რომ ყველა იყოს კარგად და ბედნიერად. ხო, აი ასეთი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ძენტა, რომ ასეთი გაშლა ბაჩუკა, ასეთი ინფორმაცია ბაჩუკა. იმედია რომ რეზონირდება ყოველი სიტყვა, იმიტომ რომ ყველა არკანი იყო ძალიან ბედნიერი, ძალიან პოზიტიური და ძალიან სიკეთის მატარებელი ინფორმაციის. ვისაც გინდათ მსურველებს პერსონალურად აროს გაშლა, მათთვის შეგახსენებთ ჩემ ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში მოხდება ტაროს გაშლა ონლაინ რეჟიმში. ვიქნებით მარტო მე და თქვენ, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. მოიწონეთ ვიდეო, ეს იქნება თქვენი მხრიდან მადლიერების გამოხატულება. ქვემოთ არის მოწონების ღილაკი. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როცა აი ასეთ განსაკუთრებით აი ასეთ ინფორმაციის მიღების დროს აუცილებლად უნდა გამოხატოთ მადლიერება. ეს კარგი არის რა თქმა უნდა ტაროსთვის, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვისაც. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.